მოგესალმებით მეგობრებო, განვაგრძობთ სიჩქარის შესწავლას. წინა ლექციაზე ჩვენ ასე ვთქვათ გავიარეთ არითმეტიკული ოპერაციები და ოპერატორები და ვთქვით რომ ოპერატორებს გააჩნიათ პრიორიტეტები, ხო? ანუ შესრულების თანმიმდევრობა. მქონდა ამაზე საუბარი მოკლედ, მაგრამ რადგანაც მომეჩვენა რომ ასე ვთქვათ ისე ერთი ლექცია კიდევ უნდა დამეთმო და მენახებინა თქვენთვის პრაქტიკაში თუ რა არის ოპერატორების პრიორიტეტის არსი. პრინციპში ხა დარწმუნებული ვარ, ახალს არაფერს გაიგებთ, იმიტომ რომ რა მაგალითების დღეს მინდა რომ გაჩვენოთ, ელემენტარული ეს არის მიმატება გამოკლება და ანუ სკოლაში სკოლის მასალად ყველას გავლილი გვაქვს ეს თემები და ასე თუ ისე ყველას წარმოდგენა გვაქვს ამის შესახებ, მაგრამ მაინც მივიჩნია საჭიროდ რომ ამ თემას ხელახლა დაუბრუნებოდი და პატარა ლექციაში, რომელიც დღეს გადავწყვიტე რომ ჩავწერო, ვისაუბრებთ არითმეტიკული ოპერაციების პრიორიტეტების შესახებ. მოდი გადავიდეთ მაგალითზე და დავაკვირდეთ ჩვენს ქვევით არსებულ მაგალითს. ხედავთ ხო? ანუ 2+2 გამრავლებული 2-ზე. რა შედეგი უნდა გამოვიდეს თქვენი აზრით? მოდი გავუშვათ და ვნახოთ. შედეგი მივიღეთ 6. შეიძლება ზოგიერთმა თქვენგანმა იფიქრა, რომ აქ უნდა გამოსულიყო შედეგი 8. მაგრამ რეალურად ესე არ არის. ანუ აქ პროგრამირების შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ყველაფერი ხდება ისევე როგორც მათემატიკაში. ანუ მოქმედებს იგივე კანონზომიერები. კანონზომიერებები რას ნიშნავს ეს? ანუ როდესაც აი ამ შემთხვევაში პირველად სრულდება გამრავლების ასე ვთქვათ ქმედება, გამრავლების ოპერაცია, შემდეგ ხდება შეკრების ოპერაცია. რატო არის ესე? იმიტომ რომ მათემატიკიდანაც ვიცით რომ ასე ვთქვათ უპირატესობა, ასე ვთქვათ ამ ოპერატორების გამოყენებისაც აქვს გამრავლების და გაყოფის ოპერატორებს. ანუ როდესაც ერთ კონტექსტში ხდება პლუს ოპერატორი ან მინუს ოპერატორი, ან გამრავლების ოპერატორი და გაყოფის ოპერატორი, ჯერ საუცილებლად შესრულდება გამრავლება გაყოფის ოპერატორი, რადგან ისინი პრიორიტეტებით უფრო მაღლად განან, როგორც ასე ვთქვათ, რეალურ მათემატიკაში, ასევე პროგრამირებაშიც. ანუ ბუნებრივია, რომ ანალოგიური პრინციპით მოხდება თუ აქ დავსვათ გაყოფას, ხო? ჯერ შესრულდება გაყოფა, შემდეგ შესრულდება მიმატება. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ დავსვათ ნაშთიანი გაყოფის სიმბოლოს? გავუშვათ და ვნახოთ. შედეგი მივიღეთ 2. რატომ მივიღეთ 2? როგორც მოგახსენეთ, ნაშთიანი გაყოფა არის იგივე გაყოფა, უბრალოდ შედეგად ვიღებთ არა რაღაც მნიშვნელობას, არამედ ვიღებთ ნაშთს, რომელიც რჩება ამ ორი რიცხვის გაყოფის შედეგად. რადგან ეს არის ჩვეულებრივი გაყოფა, ლოგიკურია, რომ ეს ოპერაცია პრიორიტეტული არის ვიდრე პლუსი. შესაბამისად, ჯერ სრულდება ეს 2-ის ნაშთიანი გაყოფის 2-ზე შედეგად ვიღებთ 0-ს. 0-ს ემატება 2 და შედეგად ვიღებთ 2-ს. ანუ არ გვეგონოს რომ მხოლოდ გამრავლება გაყოფა არის პრიორიტეტული ამ შემთხვევაში, რადგან ესე ვახსენე, ნაშთიანი გაყოფაც შეგვიძლია გავიყვანოთ იგივე გაყოფის, ასე ვთქვათ, კატეგორიაში, გაყოფის ოპერატორის კატეგორიაში. უბრალოდ ნაშთიან გაყოფაში ვიღებთ ნაშთს, შედეგად გაყოფის ოპერატორში ვიღებთ გარკვეულ გაყოფის შედეგს. აქვე მინდა თქვენი ყურადღება მივიქცევ იმ ფაქტზე, რომ ანუ არა აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში მე ახლა ეს რიცხვები hard-code-ად მეწერება თუ მე შენახული იქნება რაიმე ცვლადში. ანუ მაგალითად მე თუ int a-ს შევქმნი და იქ შევინახავ ორიანს და აი აქ უკვე ორიანების მაგივრად a-ებს ჩამბოვწერ, ხო? ესეთ რაღაცას თუ გავაკეთებ, ანუ შედეგი იქნება იგივე. იდენტური აბსოლუტურად, იმიტომ რომ ანუ როგორც წინა ასე ვთქვათ ლექციიდან ნახეთ, ცვლადში მონაცემების შენახვა შევინახავთ თუ არა ცვლადში მონაცემებს, ასეთ შემთხვევაში, ანუ ეს შედეგს საბოლოო შედეგზე ამ შემთხვევაში გავლენას არ ახდენს. უბრალოდ ახლა ადვილი ჩანაწერი რომ გამოსულიყო, მაგიტომ ასე ვთქვათ პირდაპირ hard-code-ად დავწერე ორიანები. ანუ რა ხდება ისეთ შემთხვევაში თუ ასე ვთქვათ ჩვენს მიერ მაგალითში გამოყენებული ოპერატორებს აქვთ ერთნაირი პრიორიტეტები და ასე ვთქვათ არ არის შერეულად მაღალი და დაბალი პრიორიტეტის მქონე ოპერატორები გამოყენებული.
ასე შემთხვევაში რა ხდება? მოდი გადავაკეთოთ ეს მიმატება გადავაკეთოთ გამრავლებად. ხოლო მეორე მხარეს გამრავლება გადავაკეთოთ გაყოფად. და ვნახოთ რა მოხდება. ანუ თუ გავუშვებთ და ვინახავთ, რომ შედეგი იქნება 2. ანუ რადგან გამრავლების და გაყოფის ოპერატორები თავისი პრიორიტეტებით ერთ დონეზე დგანან, შესაბამისად გამოსახულება სრულდება ჩვეულებრივად მარცხნიდან მარჯვნივ, როგორც იკითხება, ისე სრულდება. ანუ ჯერ სრულდება გამრავლება, 2 მრავლდება 4-ზე, შემდეგ სრულდება გაყოფა და ეს შედეგი 4-იანი იყოფა 2-ზე, რაც საბოლოოდ გვაძლევს შედეგად 2-იანს. რა შეიძლება გავაკეთოთ თუ ასე ვთქვათ არ გვინდა რომ ასე ვთქვათ ჯერ შესრულდეს ნაკლებად პრიორიტეტული ოპერაციები, შემდეგ უფრო მაღალ პრიორიტეტული. რა თქმა უნდა, შეგვიძლია რომ ხელით ჩავერიოთ და ეს საკითხი მოვაგვაროთ. როგორც მათემატიკაში, ისე პროგრამირებაშიც ამას ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, მრგვალი ფრჩხილების დახმარებით. მოდი გადავაკეთოთ ჩვენი ასე ვთქვათ ჩანაწერი და გავაკეთოთ ესეთი რაღაც. დავწეროთ როგორც წინაზე 2+2 გამრავლებული 2-ზე და დავუშვათ გვინდა რომ ასე ვთქვათ შევასრულოთ ჯერ პლუს ოპერაცია შესრულდეს, შემდეგ გამრავლება. აი ამ ოპერაციას 2+2-ს მოვაქცევთ ფრჩხილებში, გავუშვებთ შედეგს და უკვე შედეგად მივიღებთ 8-იანს. ანუ რას ნიშნავს ეს? ანუ ჯერ მოხდება 2-ს მიემატება 2, შემდეგ იქნება 4 და ეს შედეგი გამრავლდება 2-ზე და შედეგად მივიღებთ 8-ს. სულ ეს იყო რაც არითმეტიკულ ოპერაციებზე. მინდოდა მეთქვა, როგორც ხედავთ, აქ ყველაფერი მარტივად არის. ანუ უბრალოდ დავემორჩილოთ იმ კანონზომიერებებს, რომელიც გვაქვს მათემატიკაში და ყველაფერი კარგად იქნება. გისურვებთ წარმატებას.